ჩვენ წინა საარჩევნო კამპანიას პრაიმერიში მონაწილეობ 10 საარჩევნო ოლქში სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოდან. ჩვენ მეგობრები დღეს მეხმარებიან, რომ ფლაიერების დარიგება დავიწყოთ უკვე და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ასეთი შემართებით აუცილებლად გავიმარჯვებთ 8 ოქტომბერს არჩევნებში. ჩვენ ახლა ვიმყოფებით 31-ე საავიაციო ქარხნის ტერიტორიაზე, მიმდებარედ, სადაც არის აი ეს ავარიული და ძიმე მდგომარეობაში ხანძრის შემდეგ ყოფი კლუბი. აქ ჩვენს ბავშვობაში კონცერტებსაც ვართავდი ხოლმე, ამიტომ ჩვენთვის ცოტა მტკივნეულია ესეთ მდგომარეობაში ამის ნახვა, მაგრამ ახლა რეალურად ვდგევარ სხვა საფრთხის წინაშე. აქ გვერდზე არის საბავშვო ბაღი, დასახლებული ტერიტორია მოგეხსენებათ და ბავშვები თავისუფლად ახერხებენ ამ ტერიტორიაზე შესვლას. აქ როგორც ხედავთ, არანაირი ჯებირი არ არის, არც ლენტი არ არის გაკრული, არც ღობი არ არის, რაც შეაფერხებს ადამიანების, ბავშვების კერძოდ გადაადგილებას ამ კლუბში. შეიძლება ხედავთ, როგორი ანტისანიტარია ავარიული მდგომარეობა. ნებისმიერ დროს შეიძლება კიდევ ერთხელ ჩამოინგრეს და რაიმე ტრაგედიაც კი დატრიალდეს. ამის შესახებ ჩვენ უკვე არაერთხელ მივმართეთ თბილისის მერს დავით ნარიმანიას, იმიტომ რომ ადგილობრივი გამგეობა, სამგორის რაიონის გამგეობა და მუნიციპალიტეტი არანაირ რეაგირებას არ ახდენს. ამიტომ დავით ნარიმანიას მივმართეთ პირადად და ველოდები იქნება ეს ბიუროკრატია დამთავრდეს და დაარკვიონ კეთილმოწყობის სამსახურს ეხება ეს, ზედამხედველობის სამსახურს ეხება თუ საერთოდ ვის ეხება ამის ასეთ მდგომარეობაში დატოვების საკითხი. კიდევ ერთხელ მიმართავ თბილისის მერს დავით ნარიმანიას, სასწრაფოდ მიიღო ზომები ამ შენობასთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა ძალიან პოზიტიურად და ძალიან შემართებულად გოგოები ბიჭები მეხმარებიან საინფორმაციო ფლაიერების შეგროვებაში. მოგვიანებით თვითონ გეტყვიან ამის შესახებ ალბათ და დარწმუნებული ვარ, რომ ეს პირველი დღე იქნება ნაყოფიერი და წარმატებული. მიჭვენებარებან. კი, პირველად გამოვედით. დღეს ჩვენი პირველი დღეა და ძალიან ენერგიულად და დიდი შემართებით ვართ ჩვენი თეოს მხარდასაჭერად. იმედი მაქვს, რომ მოსახლეობაც მხარში დაგვიდგება. ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის. გამარჯობათ, მე ვარ თათო ტაბატაძე. დავრეგისტრირდი ახალი საქართველოს პარტია ახალ საქართველოში სამოქალაქო პლატფორმაში. მხარს უჭერთ ეონა ჭალიძეს, გავიცანი აქ, ძალიან დადებითი პიროვნება, აქტიური პიროვნება და ფიქრობ ყველაფერს შეძლებს იმისათვის, რომ იზრუნოს ჩვენთვის, ხალხის კეთილდღეობისათვის და მოგიწოდებთ ყველას, გაერთიანდეთ ჩვენს ახალ საქართველოში და დაუჭიროთ ეონა ჭალიძეს მხარი.